აჭარის ტელევიზია უმაღლესი საბჭოს ორშაბათის ტრადიციული ბრიფინგების პირდაპირი ეთერით ტრანსლირებას იწყებს. ტელერადიო დეპარტამენტის ხელმძღვანელის განცხადებით გადაწყვეტილების მიზეზი მოსახლეობის ინტერესი გახდა. საზოგადოება შეძლებს დაინახოს, რა ხდება რეალურად უმაღლეს საბჭოში, აცხადებს სოსოს ტურვა. ხელმძღვანელის განცხადებით ეს ზედმეტ ხარჯებს არ გამოიწვევს, ვინაიდან ტელევიზიას ამის ტექნიკური ბაზა აქვს. არის ეს ტრადიციული პრესკონფერენციები, შემთავაზე ამით დავიწყებთ და ამის გარდა ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, ნებისმიერ აჭარაში მოქმედ საქართველოს მოქალაქეებისგან შემდგარ ჯგუფს თუკი სურს პრესკონფერენცია და თუკი ისინი გაითვალისწინებენ ჩვენს აზრს და დაამთხვევენ ჩვენი საინფორმაციო გამოშვების დროს, ჩვენ დიდი სიამოვნებით ჩავთვალთ სხვასაც. ამავდროულად ტექნიკურადაც უნდა გავწვდეთ, რა თქმა უნდა. პირდაპირი ჩართვა სავარაუდოდ საინფორმაციო პროგრამა დროს 12-ის ნახევრიანი გამოშვების დროს განხორციელდება. გადაწყვეტილება საზოგადოების მხრიდან გამოჩენილი დიდი ინტერესით ხსნიან უმაღლესი საბჭოს პრესსამსახურშიც. აჭარის ტელევიზიასთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვინაიდან მალის გარდაიქმნება საზოგადოებრივ რეგიონალურ მაუწყებლად, ვინაიდან აჭარის უმაღლესი საბჭო საკანონმოქმედებას ეწევა, ორშაბათის ბრიფინგები პირდაპირ ლაივ რეჟიმში ჩაერთოს დილის საინფორმაციო გამოშვებაში, გარდა ამისა პლენარული სხდომები, როდესაც მოხდება მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა, ისიც აჭარის ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვებაში პირდაპირი ჩართვის რეჟიმით მოხდება. უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლები ინიციატივას განსხვავებულად შეხვდნენ. უმრავლესობა პირდაპირი ეთერით ტრანსლირებას პოზიტიურად აფასებს, უმცირესობის წარმომადგენლებს კი მიაჩნიათ, რომ ამის საჭიროება არ არის. რობერტ ჩხაიძის განცხადებით, უმაღლესი საბჭო არ არის ორგანო, რომელსაც საზოგადოებისთვის სიახლის მიწოდება ყოველ ორშაბათს შეუძლია. პირდაპირ ტრანსლაციაში ვხედავ პოზიტივს. პირველ რიგში ის, რომ აი მოლოდინი საზოგადოების, როდესაც მოქალაქებმა იციან ზუსტად ის დრო, თუ როდის იწყება ბრიფინგი. მეორე, პირდაპირი ტრანსლაციის დროს არის რაღაც ერთგვარი უშუალობის განცდა. მესამე ის, რომ გამორიცხულია, რომ გარკვეულწილად ტექსტი დამახინჯდეს. არასერიოზული შეფასება აქვს ამ შემთხვევაში ამ ყოველ ორშაბათს ჩატარებულ ბრიფინგს, იმიტომ რომ საკითხები არ არის იმდენად მრავლად, რომ ყოველ ორშაბათს ტარდებოდეს ბრიფინგები და საბოლოო ჯამში რაღაც ბრიფინგისთვის და არაფერი საქმისთვის ასეთ ხასიათზღებულობს სამწუხაროდ ეს ბრიფინგები. ფიქრობ, რომ აქტუალობიდან გამომდინარე შეიძლება რომ ჩატარდეს ბრიფინგი, მაგრამ ყოველ ორშაბათს ნამდვილად იმისათვის, რომ ტელევიზიაში დაფიქსირდეს მოქმედება, ნამდვილად არ არის საჭირო. აჭარის ტელევიზია სამომავლოდ მთავრობის ხდომებისა და ბრიფინგების ტრანსლირებასაც გეგმავს. შენდება სტუდია, სადაც ნებისმიერი დაინტერესებული პირი შეძლებს პრესკონფერენციის გამართვას. უმაღლესი საბჭოს ორშაბათის ტრადიციული ბრიფინგიდან პირდაპირი ჩართვა სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში განხორციელდება.